მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. ჩვენი უსაყვარლესი ორაკული ოშო ძენ ტარო. Და ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. თქვენი მიზანი, ანუ პრობლემა, რომელიც არსებობს თქვენ ცხოვრებაში. Taro გაიშლება სქემის მიხედვით 4 პოზიციად. Პირველი შეკითხვა იქნება საით წაიყვანთ თქვენი მიზანი თქვენს ცხოვრებას. მეორე, ჩემი დაწერილია და მე თვითონ ვერ ვარჩევ ჩემს დაწერილს. მეორე, რა გაძლევთ სტიმულს რომ თქვენს მიზანს მიაღწიოთ. მესამე, რა გიშლით ხელს თქვენი მიზნის მიღწევაში. Romeli tkveni mizan, romeli tkveni tviseba gishlit khels, romeli tkveni tviseba gishlit khels, rom miaghtsiot tkvens dasakhul mizans. Da meotkhe. Pirvel rikshi ra unda moimokmedot tkveni miznis mightsevistvis. Ai ese. 4 shegitkva. Darshit videos bolomde miquret misminet, sheilba tkveni qot is adamiani, vizedats rezonirdeba es informatsia. Agretve gamoiceret taros arhi, romi vot srulu plebiani cevri, ceni arhis, ceni aiseti, zalem aiseti megopuruli arhis, romi zeta zishle bahome taros, hvada shva sagit hvada shva da shva temepse. Eseriki, ceni sa obrot, ojo zen taros an ertat, tkvens mizanze, tkvens problemaze, tkvens dasahul miznepse. Nahut. Პირველი. Საით წაიყვანს თქვენი მიზანი თქვენს ცხოვრებას. Ეს არის პირველი. ამოადრიალოთ, არა იყოს ეს. მეორე. Რა გაძლევთ სტიმულს რომ თქვენს მიზანს მიაღწიოთ? Სტიმული ანუ იმედიც არის, ხო? მე ესე მესმი სტიმული, ანუ იმედი. იმედი, აი რა არის ეს იმედი? Risi imedi gaqt tken rom miaghtsevt am tken chanapiks. Mesame, ra gishlit khels tkveni miznis miqtsevashi? Ra gishlit khels romeli tviseba? Tkveni khasiatis romeli tviseba gishlit khels? Mesame. Meotkhe, pirvel rikshi ra unda moimokmedot tkveni miznis, tkveni chanapikris miqtsevistvis. Ai ese, meotkhe. Შეიძლება კიდე დამჭirdes დამატებითი არგანების ამოღებაც. Პირველი, საით წაიყვანს თქვენი მიზანი თქვენს ცხოვრებას. თქვენი მიზანი, ნახეთ აქ როგორი სიტუაციაა. Ძალიან ინტენსიურად მოქმედებთ. Თქვენი დასახული მიზანი და თქვენი აქტივობა. Ai პირდაპირ დასახული გაქვთ მიზანი და მიდიხართ ეგრევე, აი ამ გზაზე, აი ამ კურსით, თქვენ ვერავინ ვერ გადაგათქმევინეთ, ვერავინ ვერ შეგაჩერებთ. Გინდათ და მორჩა, აი პრობლემაა თუ რაღაცა საკითხია, ესა გაქვთ, აი თავში გაქვთ ჩაჯენილი, აი ეს უნდა მოხდეს, ამას უნდა მიაღწიოთ და მორჩა. Რადაც არ უნდა დაგიჯდეთ. Რა გაძლევთ სტიმულს რომ თქვენს მიზანს მიაღწიოთ? Ai რა არის ის? Იმედია თუ რა არის? Აბა ვნახოთ, სტიმული. Რა გაძლევთ სტიმულს? Გამოცდილება. Გამოცდილება გაქვთ თქვენ მიღებული, ეთყობა აი ამ რაღაცა სიტუაციასთან ერთად, შეიძლება ნამყოფიხართ ამ სიტუაციაში უკვე და იცნობთ ამ სიტუაციას და აი ეს გაძლევთ სტიმულს თქვენ და იცით რისი თქმა მინდა კიდევ რომ თქვენ აი ამ სიტუაციის რაღაცა სისუსტეც იცით რომ შეაღწიოთ აი ამ სიტუაციაში სავარაუდოდ აი ესეც არის თქვენ იცით აი ამ რაღაცა სიტუაციაში ამ თქვენი ჩანაფიქრის ჩანაფიქრში შეღწევის რაღაცა გზები და აი ეს გაძლევთ სტიმულს თქვენ მესამე მესამე, რა გიშლით ხელს თქვენი მიზნის მიღწევაში? Რა გიშლით ხელს? Ეს შეიძლება იყოს თვისება? Ნახოთ, აბა რა გიშლით ხელს, სად არის მესამე? Აი აქ არის. Რა გიშლით ხელს?
აქ არის ცოტა არ იყოს შიში იმისა, რომ ვაი თუ მარცხი განიცადოთ. კი, ამასაც ფიქრობთ, რომ ვაი თუ მარცხი განიცადო. ესე იგი, იმდენად დარწმუნებული ხართ თქვენ, რომ მიაღწევთ ამ თქვენ შანაფიქრს, რომ თან იმასაც ფიქრობ, მე რო ასე ვარ დარწმუნებული, იქნებ და სულაც არ ხდება ასე. Თქვენ ძალიან გონიერი ადამიანი ხართ, წყალქვეშა დინებებზედაც ფიქრობთ პარალელურად. ძალიან გონიერი. Რა თქმა უნდა, წყალქვეშა დინებები არსებობს აქ, იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება. Პერსპექტივა არის, რომ მიაღწიოთ. Არის პერსპექტივა, რომ თქვენ დასახულ მიზანს მიაღწიოთ, მაგრამ არის ასეთი საშიშროებაც, რომ შეიძლება შემოგიტრიალდეთ საწინააღმდეგო მიმართულებით. ნახეთ. Minda gagiși protecla ეს argani. Ეს ადამიანი, რომელიც gaz gzaze, da, nahet, rogori, ისეთი ძალიან გახარებული, ხო, იგრძნობა კიდევაც, ნახეთ, როგორ მეტაფორული გამოსახულება, და ეს იძლევა ინფორმაციას, რომ აქ ძალიან უხარი ადამიანს, მაგრამ შეხედეთ რა ზეზის, ხო, შემჯდარია ვეფხვზე, მტაცებელ ცხოველზე, ხო, მტაცებელი ცხოველი კი ვიცით ჩვენ, შეიძლება ერთ წუთში იყოს ელმობიერი, მაგრამ მეორე წუთში არ ვიცით რა გაიღვიძება ტვინში, შეიძლება მოგვიტრიალდეს და დავგლეჯოს ესეა, ხო, ამიტომ თქვენ სიფრთხილეს იჩენთ. Შეიძლება მე მივაღწიო აი ამ წარმატებას, მაგრამ ვაი თუ ესე მოხდეს. Ძალიან კარგი. Ძალიან კარგი ეს, რომ არ გავიწყდებათ წყალქვეშა დინებების არსებობა. Მეოთხე. პირველ რიგში რა უნდა მოიმოქმედოთ თქვენი მიზნის მიღწევისთვის? პირველ რიგში რა უნდა მოიმოქმედოთ? პირველ რიგში რასაც თქვენ ტარო გეუბნებათ, ეს არის, რომ წარსულს დაეხსნათ. Წარსულის ილუზიებში ნუიმყოფებით. ნახეთ, თქვენ ჩაბგაუჭებული ხართ წარსულზე, აი ესე ქვია კიდევაც ამ არკანს, წარსულზე ჩაბგაუჭება. Წარსულის ფიქრები, ძალიან მაცდური ფიქრები, მინდა გითხრათ, და თქვენ თუ დაეხსნებით ამ წარსულს, თქვენ კიდევ უფრო ბედნიერი მომავალი გელოდებათ. თუ თქვენ ამას იზავთ, რომ თქვენ დაეხსნებით აი ამ წარსულის ფიქრებს, და ალბათ შესაბამისად, ესე იგი, წარსულის ფიქრებს თუ დაეხსნებით, ტარო გირჩევთ, რომ აი ამ თქვენს ჩანაფიქრსედაც აიღოთ ხელი. Ალბათ, ხო, მე ლოგიკურია. თუ თქვენ წარსულის ფიქრებს დაეხსნებით, ტარო გირჩევთ, რომ თქვენს მომავლის გეგმებსედაც აიღოთ ხელი. Იმიტომ რომ აქ ჩანს ისეთი სიტუაცია, რომ მომავალში, რასაც თქვენ გეგმავთ, ეს არის უკვე ის სიტუაცია, რომელშიც თქვენ იყავით უკვე და განცდილი გაქვთ ეს სიტუაცია, და გინდათ რომ დაიბრუნოთ თუ აღადგინოთ რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ამ სიტუაციაში შესვლის, ამ სიტუაციის დაბრუნების სისუსტეები თქვენთვის ცნობილია. კიდევ ვიმეორებ ამას. Აგრეთვე იმ ითვალისწინებ წყალქვეშა დინებებსაც. Რაც შეიძლება მოყვეს აი ამ სიტუაციაში დაბრუნებას, რაც შეიძლება მოყვეს. Ანუ სიტუაციის ხელახლა აღდგენა გინდათ თითქოს, აი თქვენი ჩანაფიქრის თითქოს აღდგენა, გაცოცხლება გინდათ. Მოდით აბა კიდე დამატებითი შეკითხვები დავსვათ. Როგორ გრძნობთ თავს თქვენ აი ამ ფიქრებში? Როგორ გრძნობთ თავს თქვენ ამ ფიქრებში? ნახოთ. Ხომ არ გეცნობათ თქვენი თავი აი ამ განწყობით? ადამიანი, რომელიც წარსულის აი ამ რაღაცა რუხფერებშია, იცით, მოგონებები, სასურველი ფიქრები და ძალიან გულის წყვეტა, რომ ოდესღაც იყო ასე და ეხლა აღარ არის და კიდევ გინდათ, რომ იგივე დაბრუნდეს. ნახოთ, მე მაინტერესებს ერთი სამყარო, როგორ ხედავთ თქვენ აი ამ ფიქრებში? Არა, ამ ფიქრებში კი არა, რისი მოტანა შეუძლია თქვენთვის აი ამ ფიქრებს? Აი ამ აკვიატებულ თუ არ ვიცი როგორ ვთქვა, აი ამ მიზანს, რომელიც თქვენ გაქვთ ძალიან ისე ჩამჯდარი გონებაში, რომ აი ამას უნდა მიაღწიოთ, და ეს ჩანს აქ.
intensiuroba, ძალიან დიდი ენერგიით. Შეიძლება ფიზიკურად ვერ მოქმედებდეს ადამიანი, მაგრამ უკვე ტვინით რომ მუშაობს და ტვინით ტვინში რომ არსებობს ეს სურვილი, ეს უკვე ენერგია, უზარმაზარი ენერგია. Სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ აზროვნებით და ფიქრებით ადამიანი იხარჯება, უზარმაზარ ენერგიას ხარჯავს, უზარმაზარ ენერგიას. Შეიძლება ფიქრში ისე დაიღალო, თითქოს კილომეტრები გაგევლოს. Არ გამოგიცდიათ ასეთი რამე? Არ გაგიღვიძიათ, დაუშვათ მეორე დილით დაღლილს, აი როცა რაღაც სიზმრებიანი ღამე რო ქონიათ. Ხო გაგიღვიძიათ დაღლილს? Ხო, აი ეს არის. Ფიქრები ღლის ადამიანს, ენერგიას აცლის. Აქაც ჩანს ესეთი მენტალურ დონეზე, ფიქრების დონეზე თქვენი ენერგიის გასვლა, თქვენი ენერგიის გადინება. Კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იმით იქითკენ ვაგზავნით ენერგიას. Იმ სიტუაციას ვკვებავთ, იმ ადამიანს ვკვებავთ, ვიზედაც ვფიქრობთ. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. Დაუშვათ, თუ ცუდ რამეზე ფიქრობთ, ხო? Აი წარსულში რაც მომხდარა მაგალითად, ცუდი რაღაცა. Თქვენ კვებავთ იმ სიტუაციას და დიდი ალბათობით შეიძლება დაიბრუნოთ კიდევაც ის სიტუაცია ხელახლა. Და ამიტომ აკონტროლეთ, იმიტომ გეუნებით კიდევ და კიდევ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, რომ ისევ არ განმეორდეს აი ეს ცუდი სიტუაციები. ყოველთვის იფიქრეთ კარგზე, ყოველთვის იფიქრეთ პოზიტიურზე, რომ მოხდეს ისევ და ისევ აი ეს კარგი სცენარები მომავალში, ბედის ხაზზე. Ვნახოთ ახლა თქვენი ბოლოსა ბოლოს აი თავარი სათაური იქნება ასეთი: თქვენი მიზანი, პრობლემა, რომელიც არსებობს და აი ამ მიზნის მისაღწევად. თქვენი მიზნის მიღწევა, აი ესე. თქვენი მიზნის მიღწევა რამდენად არის პერსპექტივაში? თქვენი მიზნის მიღწევა, ეს არ არის ადვილი გზა, მინდა გითხრათ. Და თქვენ გირჩევთ სამყარო, რომ უბრალოდ კომპრომისზე წახვიდეთ, უბრალოდ მიიღოთ ეს მოცემულობა და შეწყვიტოთ ეს ბრძოლა. Შეწყვიტოთ ეს საკუთარ თავთან ბრძოლა, რომ აუცილებლად გინდათ აი ამ რაღაცა მიზნის მიღწევა. Შეცვალეთ თქვენი კურსი, შეცვალეთ. Იმიტომ რომ ეს მოგიტანთ თქვენ როგორ სიტუაციას იცით? Ბრძოლა, უთანასწორო ბრძოლა, ძალიან ისეთი რთული გზა. ეს არის თქვენი ჩანაფიქრი, სანამ აქამდე მიაღწევთ, მოკლედ თქვენი დაგემართებაც ასე ვთქვათ. ხო და რა გინდათ? იოლი გზებით იარეთ, შემოკარგებულ, დაუშვათ ეს კურსი, გაწვალეთ, შეცვალეთ კურსი, შეცვალეთ. სცენარი ბედის ხაზზე არის ერთი, მაგრამ ამ ბედის ხაზზე უამრავი ვარიანტებია. Ეს ვარიანტები არის ჩვენს ფანტაზიაში, ჩვენს გონებაში, ჩვენს ჭკუაში. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, როგორც გენიალურმა ჩარლი ჩაპლინმა გვითხრა, დაგვიტოვა ეს სიტყვები. Რაც უფრო ჩვენი რეჟისორი ხართ, უფრო ჰარმონიული იქნება თქვენი ცხოვრება. Რაც უფრო სევდაში ხართ და რაც უფრო წვალობთ, უფრო ასე ვთქვათ, უნიჭო რეჟისორი ხართ. Იმიტომ რომ ცხოვრება არ უნდა გადაიქციოთ ტანჯვად. Ცხოვრება უნდა იყოს ჰარმონიული თქვენს პიროვნებასთან მიმართებაში. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი და ვისაუბრეთ ჩვენ ასეთ თემაზე. თქვენი მიზანი პრობლემის აღმოფხვრა, პრობლემის დასრულება თუნდაც, ასე ვთქვათ. Და დაისვა ოთხი შეკითხვა, და რო გაიშალა ორაკული, გაიშალა აი ამ სქემის მიხედვით. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. Ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: თქვენი მიზანი, პრობლემა, რომელიც არსებობს, ანუ ამ პრობლემისთვის დასახული თქვენი მიზანი, როგორ მიაღწიოთ თქვენს მიზანს. Როცა მიზანია, ესე იგი პრობლემაა, ხო? დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. Ვინც იწერთ ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ყველას უღრმესი მადლობა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. დასვათ შეკითხვას ტაროსთან, მიიღებთ პასუხებს.
Minda gisurut jamrteloba, bedinireba, kargat opna da, ghtis shets evna komodet. Momoval shekhvedramde.